მთელ ბათუმში, მე მგონი მთელ საქართველოში სკოლები მოიხსნა, ხო ესეა? მაგრამ მე ვიმყოფები გიმნაზიაში, აგერ ჩვენი შვილები გამოცდას აბარებენ. მეოთხე კლასს ახლა ვარ დღეს. ლაზარე მეორე კლასმა უკვე ჩააბარა გუშინწინ. ხო და კიდევ ერთხელ გაჩვენებთ ამ სილამაზეებს, სადაც ვარ. იმედია გადავალთ მეხუთე კლასში. აბა რა მოლოდინები გაქვთ ბავშვებო? რა მოლოდინი გაქვს გაბრიელ? არ იცი? აი მე რა ვქნი. შენ ლაშა? არც შენ იცი? ჩააბარებთ, არ ჩააბარებთ, არ იცით? არა? ცუდადაა საქმე. მთელი წელი ტყუილად დადიოდით? აჰა, გამოვიდა ერთი ბედნიერი. ჩააბარა გიგამ. ჩვენი მაგარი გიგა. ბიჭო, 15 ქულა მივიღე, იცი? მე 10 ქულა მივიღე. და აჰა, დიალოგსაც ისმენ. მე 13. რამდენიმე საათში ეს ვიდეო შეხვდება TikTok-ში. ვიცი. აჰა. გადავედით მეხუთე კლასში. გილოცავთ ბავშვებო? ჩაიარა ცი ბრცხებებამ, გავუყევით გზას სახლისაკენ. ხვალ გვაქვს გამოშვების საღამო მეოთხე კლასის დამამთავრებელი და ხვალიდან კადრებსაც შემოგთავაზებთ. ოღონდ ხვალე, დღეს აღარ. დღეს როგორ რაც გამოვა სხვანაირად. გამოშვების ლექსი არ ვიციო. აბა მე უნდა მახსოვდეს? კაი, ჩავაგდებინებ გიორგი მასწავლებელს. აი, ესეთი ჩამოსასვლელია ზემოდან, ქვემოთ, საცალფეხო კიბეებით. წყაროს წყლით გავგრილდებით გზაზე. ორაფში მივიღე. წყაროს წყალი რა რა. წყაროს წყალია ნახე. მერე რა, მიერთებულია წყაროს წყალს, აი. მეც დავლევ ახლა. გზაზე პიტნად შეგვხვდა. გაბრიელის კლასელმა ნიკოლოზმა სუნით იგრძნო გავჩერდით.